გადაღებული ძალების ეროვნული გვარდიის სამხედრო საჩვენებელი ორკესტრი 25 წლისაა. სამხედრო მუსიკოსებს დაბადების დღე თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ და გენერალური შტაბის უფროსმა გენერალ-მაიორმა ვლადიმერ ჩაჩიბაიამ მიულოცეს. მათ სამხედრო ორკესტრის მნიშვნელობაზე გაამახვილეს ყურადღება. სამხედრო ორკესტრს აქვს 25 წლის იუბილე, განსაკუთრებული დღე. ჩვენ გვესტუმრა ბალტიის ქვეყნების სამხედრო ორკესტრის ხელმძღვანელობა. მათ კიდევ ერთხელ აღნიშნეს თუ რა მაღალი პროფესიონალიზმით გამორჩევიან ჩვენი ორკესტრის წარმომადგენლები. პირველივე წლებიდან ვადევნებთ ხალხურს მათ რეპერტუარს, მათ განვითარებას, მათი ოსტატობის დახვეწას და უნდა გითხრათ, რომ უკანასკნელ წლებში ძალიან დიდი პროგრესი განიცადა ბენდმა. დაკვრისის უფთავის თვალსაზრისით, რეპერტუარის თვალსაზრისით, შეკრულობის თვალსაზრისით და მე ვფიქრობ, რომ რეალურად ვამბობ, ეს არ არის გადაჭარბებული სიტყვები. დღეს არის ერთ-ერთი ყველაზე თუ არა, ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ორკესტრი საქართველოში.